Deda. Ხო, მარკო. აღარ მყავს მე მეგობრები. ბავშვები ერთ დაიკარგნენ. არამედ გაგზნენ. ჯოეგრემ გელს ხვაშინე, მაგრამ ბალსაჩე შინდება გაწვი. ხელი გაუშიალებს ბავშ როგორ ექცევი, სულ გადაირიეშივე. ძალიან უცნაური ამბავია, მაგრამ ვფიქრობ ლოგიკა არის. დილიდან ეძებენ. მაგრამ გონია რომ შორს ვერ წავიდოდა. გეფიცები ვგრძნობ. ესმის როგორ მეძახის. გაქრა? რას ქვია გაქრა? ჩემი შვილი მიდიოდა და გაქრა. რამას? მე დამეხმარე. შენი ძი რამდენი ადგილია მსოფლიოში? ის დაიკარგა. ძი კატოვიცა, ბიქსაში, პოლონეთში. აქეთ! ჩხარა, ჩხარა, აქეთ! დროზე! მოვდივარ, мама, შენთან მოვდივარ. ვინ გნებავთ? დამ გზას ირჩევ თქვენ.